ვარ ჩამოსული, გამოკვლევებმა აჩვენა, რომ ინფიცირებული არ ვარ, ძალიან ბედნიერი ვარ. დიდი მადლობა ექიმებს, ისინი პროფესიონალები არიან. გუშინ შემიყვან ეს საავადმყოფოში, ფიქრობდი, რომ ვირუსით ინფიცირებული ვიყავი. თუმცა დღეს დასკვნა მაჩვენა, რომ ჯანმრთელი ვარ და შემიძლია კლინიკა დავტოვო. გამოწერილია ეს ადამიანი, გაწერეთ ეს ადამიანი. კი, ვერ არის კარგად ეს, ვერ არის კარგად.